საკრებულოს ხდომა დილიდან ხმაურით დაიწყო. Პირველი განცხადება თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელმა ჯაბა ბერიძემ გააკეთა. Მან შემოერთებულ ტერიტორიებზე არსებულ გამწვანებისა და დასუფთავების პრობლემებზე ისაუბრა, განსაკუთრებით კი მწვანე კონცხის დასახლებაში. Სხდომაზე ქალაქის მერს ამ პრობლემის გასაცნობა წერილიც გადასცა. მომდევნო შენიშვნებით მერს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა მიმართეს. გიორგი კირთაძემ წარმოადგინა ფოტომასალა ავარიული შადრევნების, დაზიანებული გზების, ბოჭკინდების, ნაგვით სავსე უბნების, ასევე ბულვარში დაზიანებული სკულპტურებისა და ქალაქის საბაგიროსთან როდღის ყოფნის ამსახველი ფოტომასალაც. ერთადზე მოუწოდა გიორგი ერმაკოვს გაიაროს ქალაქში და რეაგირება მოახდინოს არსებულ პრობლემებზე. საკრებულოს თავმჯდომარემ მხოლოდ ნაგვით სავსე ურნებზე გამოთქმულ შენიშვნებს დაეთანხმა. ერმაკოვმა კი მოუწოდა ოპონენტებს მუქ ფერებში არ დახატონ არსებული სურათი. ეს არის ევროპის მოედანი, ამის ამერ ჩარს. რა მდგომარეობაშია შეგვიძლია კარგად ნახოთ. ასევე ევროპის მოედანზე პრივატურად დავით შეგო ორმოში ჩავარდეთ. სახლის საბაჟოზე ნაგვის ბუკერი როგორ დღეშია რა. აი ეს რო ახლა და განაგებული რა უცხო სურათის იქნება გამოგატა. ეს ქალაქის მერი ველოსიპედით აპირებდა ფორსდეი მოძრაობას და ველობილი კი მინდა ვაჩქენო რა რა მდგომარეობაში არის ჩვენ ქალაქში. ესე ძველი ბათუმია. ამის გაკეთებას ბევრი გარაბელი აჭირდება. ეს ლამაზი ბურთებს თავის ადგილას უნდა უბრალოდ დაბრუნება. მერის კაბინეტიდან ძალიან კარგად ჩანს ალბათ ეს შადრევნები, რომელიც აი აქვე მუზეუმის გვერდით არის განთავსებული და რა მდგომარეობაშია ყველა გადაგვედაო. დიდი ხანი მიმჟელეთ ამ სურათზე, ჩვენ არ გადაგვიდია ვიღაცა გადაიღო სანაპიროზე, როგორ აღმოჩნდა ძროხა. მაგ შადრევნებს შავუჭრებს მილებს მუზეუმთან, რომ აპირებდნენ დემონტაჟს. მათი ხელისუფლების დრო. თურმე ბულგარი ნაგვის ერთი ეძება მთელ ქალაქში და მიუკნია სარჩი და გაუწმენდავი ყოფილა მაშინ არ იყო გაუწმენდავი. მისაღებია შენიშნა. ჩემთვის ეს შენიშნა, მისთვის ამდობა, ჩემს არის მისაღები. ძროხა თურმე საიდან აღმოჩნდა ეს ასაური მოხდა და საიდან